გააცოცხლეს სიყვარული დედამიწაზე. ამ სახელწოდების კონცერტი გუშინ ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში გაიმართა. სიყვარულითა და სითბოთი გაჯერებულ კლასიკური მუსიკის საღამოზე მაყურებლის წინაშე ქუთაისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სიმებიანი სიმფონიური კვარტეტი, ოპერის თეატრის სოლისტები ბესიკ ბასილაძე და სოფო ბეროშვილი წარსდგნენ, რომელთაც აკომპანირებას ცნობილი კონცერტმაისტერი მეგი ჭანტურია უწევდა. იმსება თასი ღვინი თუ სისხლით, ვერ გარჩინოს გულმა და თვალმა. ისედაც თბილის საღამო თავისი ლექსებით კიდევ უფრო დაათბოდა გაალამაზა მესხიშვილის თეატრის მსახიობმა ახალგაზრდა პოეტმა გიორგი შალამბერიძემ. პროექტი ლალი კუდლაშვილის ინიციატივით დაიგეგმა. გბაძავს ფორიაკით ცასი მოუჩნდება. ბოლო დროს განვითარებული ყველა მოვლენიდან აღმოვაჩინე, რომ სიყვარულისგან გაიძარცვა მთლიანად საქართველო და ყველაზე უფრო რაც გვაკლია, ეს არის სიყვარული და მინდოდა, რომ დღევანდელი პროექტით გვეთქვა, რომ გააცოცხლეთ სიყვარული დედამიწაზე და გვეშველება. მე მგონი შედგა, მიუხედავად იმისა, რომ დარბაზში იყო მცირე ნაწილი საზოგადოებისა, იმდენად დიდი მუხტი წაიღეს, იმდენად დიდი იყო ემოციური ტალღა, რომ ეს ტალღა უსათუოდ მთელ ქალაქს მოედება. რაც შეეხება იმ შემოქმედ ადამიანებს, რომლებიც მოწვეული ყავდა, ნამდვილად დიდი პატივია მათი ჩვენ სცენაზე დადგომა და ეს არის მაძლევს იმის ნუგეშს, რომ ამ თეატრს დაუბრუნდება ის დიდებული წარსული სხივი, რომელიც გააჩნია და რომლის მიმართაც მე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მაქვს. სიყვარულით იქნება ნებისმიერი ხელოვნების ნიმუში, პოეზია იქნება, ეს ფერწერა, მუსიკა, ნებისმიერი ხელოვნების დარგი და ეს არის ყველაზე დიდი ძალა, რამაც შეიძლება შეგექნევინოს რაღაც ისეთი, რაც შენ მე შეიძლება გაუნაწილოს შენს მენელს, შენს მკითხველს, შენს მაყურებელს და აქედან მოდის, სიყვარულით იწყება და სიყვარულით მთავრდება ყველაფერი და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანის ცხოვრებაში. ძალიან ისეთ თბილი და ძალიან არაჩვეულებრივი მაყურებელი ესწრებოდა და ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის, ამ სიყვარულისთვის და ამ პატივისთვის, რომ მოგზავნენ და ეს დაგვაფასეს. ძალიან დიდი მადლობა. დღეს არ არის, არც 15 აპრილი, არ არის საყოველთაოდ აღიარებული ვალენტინობის დღესასწაული, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ტყიბულის თეატრის ამ პატარა სცენიდან ჩვეულებრივი სადაგი დღე და გაგვაცოცხლებინა ამ სცენაზე სიყვარული და სლოგანით, რომელიც ლაიტმოტივად გასდევდა მთელ ჩვენ ღონისძიებას, გააცოცხლოთ სიყვარული დედამიწაზე. მე არ მინდა, რომ 21 საუკუნის ფონზე სენტიმენტალურ ადამიანად აღმიქვან, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თუ სიყვარული არა, ჩვენ ვერაფერი ვერ გადაგვარჩენს და მე კიდევ ერთხელ ცალსახად მინდა აღნიშნო და ხაზი გაუსვა ამ სიტყვებს, რომ გააცოცხლოთ დედამიწაზე სიყვარული, იმიტომ რომ თუ ასე არა, სამწუხაროდ შეიძლება სავალალო შედეგი მივიღოთ და ნოდარ დუმბაძის სიტყვები აგვიხდეს, მზეც გარდაიცვალოს, სანამ ამ დედამიწად კი ის ისეთი კაშკაშა ვერასოდეს ვერ იქნება, ხოლო დედამიწას სიყვარული გააცოცხლებს. სიყვარული კიდევ არასოდეს არ ჩააქრობს მზეს. ტყუილებისთვის ძალიან დიდი პატივი იყო სიმფონიური ორკესტრის, კერძოდ კვარტეტის მოსმენა, სიმფონიური კვარტეტის მოსმენა, წარმოდგენილი იყო სულხანციცაც ზულამაზეს ნაწარმოებები, ამას ძალიან დიდი სიამოვნება მანიჭამის და ასევე ტყიბულების მენელს. მადლობა მიდა მოუხადო მუნიციპალიტეტის თეატრს ამ არაჩვეულებრივი ღონისძიებისთვის, ამ ლამაზი და სულისთვის გამამდიდრებელი კლასიკური მუსიკის მოსმენისთვის. ძალიან სასიამოვნო საღამო იყო დატვირთული სიყვარულით და ემოციით და რა ძალიან მადლობელი ვარ, რომ ესეთ საღამოს ჩატარდა ტყიბულში.